თოვლისგან ამდენი დღეა, რატომ ვერ გაწმინდეთ გზა? წინააღმდეგი ვიქნები, რომ 4 დღის გამო ვიყიდოთ ჩვენ 10 და 20 მილიონიანი ტექნიკა და დავაყენოთ 4-5 წელი ტყუილა და კიდე მისი შენახვისათვის ვიხადოთ ხარჯები. აა, მოდი ეხლა რაღაც უნდა განახო. აი, არ ჭირდება ამას 10 მილიონიანი ტექნიკა. უყურე პირდაპირ ჯიპებზე მაგარდება. აი ეს პატარა ზომის ტრაქტორზე დამაგრებულია, წინ წმინდავს, უკან ეს აფრქვევს მარილს. მარტივი კონსტრუქცია, მონტაჟდება პირდაპირ ტრაქტორზე. შეიძლება გაკეთდეს სხვადასხვა ზომების. როგორც ნახეთ, არ ჭირდება ხო თურმე 10 მილიონიანი ტექნიკა. შეიძლება მარტივი კუსტარული აღჭურვილობითაც იყოს აღჭურვილი ნებისმიერი პიკაპები, სატვირთოები, ტრაქტორები, რაც გაქვთ უკვე, რაშიც უკვე გადაიხადეთ მილიონები და ის იქნას გამოყენებული თოვლის გასაწმენდად. არც ისე ძვირი დაჯდება და მე მგონი ნებისმიერი რკინის ცეხი გააკეთებს მაგას..